4 ადამიანი მოიწამლა თბილისში, კერძოდ ისანის სამგორის რაიონში, ხა ზუსტად ქუჩა ტერიტორია არ გვახსოვს, იყვნენ წასულები 4 მეგობარი საქმეზე, დაიღანენ მოში და შევიდნენ საშაურმაში, იყიდეს 4 შაურმა, მიირთვეს 4-ვე დაიწამა, დაჟე სანამ მოსტავში ჩამოვიდნენ, უკვე დაეწყოთ რაღაც შეკრები, ზოგს თავის ტკივილი, ზოგს გულისრევა, ზოგს რა. ამის შემდეგ გამოვიძახეთ ერთხელ სამსახურში. იქ რომ მოვიდნენ არ დარჩა სამათვანება გადმოყვანა სასწრაფო გამოვან გამოთ. მე სახლში მოვიდნენ უკვე ძალიან ცუდად გახდა გამომიძახე მეორეჯერ და გადმოვიყვანეთ ისევ აქეთ. ერთი არის მოზარდი ხო 16 წლის. ერთი არის 16 წლის. ამის 12 საათზე პირველი საათისკენ შემოიყვანა სასწრაფო ორი პაციენტი და საკვების მიერ ინტოქსიკაციით და თვითმომართა კიდევ ერთმა პაციენტმა სამივეს დაავადების დასაწყისი არის ერთი წყარო, ეს არის დღის დაახლოებით 3-4 საათზე საკვებად მიღებული შაურმის შედეგად კვებითი ინტოქსიკაცია. სამივეს მდგომარეობა საშუალო სიმძიმის არის და ეწყოთ ინტენსიური თერაპია, ემერჯენსში ჩაუტარდათ პირველადი დახმარება და ამის შემდეგ გადმოყვანილი იქნენ ინფექციურ განყოფილებაში და გრძელდება ინფუზიოთერაპია, დეზინტოქსიკაციური მკურნალობა. დღეისთვის მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, მიმდინარეობს მკურნალობა, არიან საშუალო სიმძიმის პაციენტები. Thank you.